Georgi Coberidze, საგარეო პოლიტიკის საბჭოს უფროსი მკვლევარია ჩვენი გადაცემის სტუმარი. Მოგესალმებით, ბატონ Георგი, მადლობას გიხდით. Მობრძანებისთვის მართლაც იმედის მომცემია ეს ინფორმაციები და სასიხარულო, ამასაც დავამატებ, რაც უკრაინიდან მოდის, კუპიანსკი, ქალაქი, რომელიც დადასტურებულად უკვე არის აღდგენილია მას კიევის კონტროლი, რამდენად მნიშვნელოვანი იყო ამ ქალაქის დაბრუნება, რომ მოგვეყვეთ. Kupianski არის თავარი მაგისტრალური გზა, როგორც რკინიგზისათვის ისე სამანქანო გზა, რომლის მეშვეობითაც მარაგდებოდა მთელი ჩრდილო-აღმოსავლეთის მიმართულება რუსეთის არმიისათვის და ამასთანავე ეს ლოჯისტიკური ჰაბია, ეს არ გახლავთ რაღაც ტერიტორია მხოლოდ და მხოლოდ რომელსაც ჰქონდა სიმბოლური მნიშვნელობა, ლოჯისტიკური ჰაბი არის მთელი რუსეთის არმიისათვის, რომელიც უტევდა ასევე დონეცკის რაიონს უშუალოდ სლავიანსკის მიმართულებით. Ახლა ჩვენ ამ სურათის სრული დანახვისათვის უნდა წარმოვიდგინოთ, რომ იზუმი, რომელიც იყო რუსული არმიის ასევე ერთ-ერთი დასაყრდენი და რუსული არმიის სამხედრო კორპუსები იდგაქ. Ისინი მოქცეულები არიან ახლა ოპერატიულ აკლაში და ტოვებენ ქალაქს. Ჩვენ ვიცით, რომ უკრაინული არმია რამდენიმე საათში შევა აუცილებლად და გაათავისუფლებს. Უკვე ვრცელდება ინფორმაციები, რომ აიღეს. თუმცა დადასტურებულა ოფიციალურად. Შეგვიძლია ვთქვათ, რომ ტოვებენ, თავად რუსები აღიარებენ, რომ ტოვებენ აღრჩულ ტერიტორიას. Უკრაინული სპეცსამსახურები მოქმედებენ, რომ რუსულმა არმიამ ესე თავამად ვერ დატოვოს ეს ტერიტორია, ხდება შესაფრებები და რა თქმა უნდა ძალიან საინტერესო სურათი არის თავად ისიც, რომ რუსები უშუალოდ წყალში ტოვებენ, ანუ მიატოვეს საკუთარი ტექნიკა, ზოგი ჭაობში ჩაძირეს, ზოგი დაანაღმეს, ზოგი ააფეთქეს, ანუ პანიკური უკან დახევა, რადგანაც ტექნიკასაც კი ვერ ასწებენ, რომ გაიყვანონ ისინი. Ანუ ეს გავს სურათს, როდესაც დასავლეთი არელოდა და რატომ მინდა აღნიშნო ამას, რომ დასავლეთში აღქმული იყო ყოველთვის, რომ რუსეთი უნდა გამოფიტულიყო. Და ამიტომაც თქვენ შესავალში აღნიშნეთ, რომ სიტყვა კონტრშეტევაც კი ძალიან ფრთხილად იხმარებოდა და ახლა ჩანს, რომ რუსეთის დამარცხება არა მხოლოდ გამოფიტვით ხდება, არამედ სერიოზული მასშტაბური კონტრშეტევით შეიძლება მოხდეს. საკმარისი აღმოჩნდა ის შეერაღების მიწოდება, რომელიც დასავლეთიდან. Რა თქმა უნდა, ჩვენ არაერთხელ აღვნიშნავს და მინდა ახლაც გავიმეორე, რომ რუსეთი მე-20 საუკუნის ტექნიკით, მე-20 საუკუნის სტანდარტით და რაც ყველაზე მთავარია, სასურველის რეალობით წარმოჩენით იბრძოდა. Ანუ რუსეთს კი არ ქონდა იმის განცდა, რომ აი მოწინააღმდეგე თანასწორია და მოწინააღმდეგისგან შეიძლება რამე საფრთხე ჰქონდეს. Არა, მან მოხსნა საკუთარი ელიტური სამხედრო ნაწილები, პრაქტიკულად მიატოვა და აუტოვა ზოგი რეზერვს, ზოგი ახალწეულებს, ანუ არც კი განიხილავდა რუსეთი, ან ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ დირჟავას ილუზია. Ხო, ჯერა რომ აი არ არსებობს ჩემი დამარცხება. აი ამას რამდენიმე დღის წინ მკითხულობდი ქართველი მკვლევარის გრიგოლ ჯულუხიძის წიგნს რუსეთი პოლიტიკა პროპაგანდის იმპერია და სწორედ აქ არის ეს პასაჟი გატარებული იდეად, რომ რუსეთი საკუთარ თავსაც კი აჯერებდა იმ ილუზიას, რომ ის იყო უძლეველი სახელმწიფო. Სწორედ ეს არის მისი მთავარი პრობლემა, რომ რუსეთმა არამხოლოდ დასავლეთის, არამხოლოდ უკრაინას მიაყიდა ეს იდეა, რომ მას შეეძლო ყველას და ყველაფრის დამარცხება, არამედ თვითონ დაიჯერა ეს. Და როდესაც პრაქტიკულად ახლა მოწინააღმდეგიდან მოდის ასეთი უშველებელი, ანუ უკრაინელთა მხრიდან ასეთი დიდი ემოციური ორგანიზებული ყველანაირად გამართული შეტევა, ასე რომ ვთქვათ, ამ ყველაფერს ის არელოდა, იმიტომ რომ იგი ცხოვრობს ამ ილუზიაში. Და ეს არის სწორედ ასე ყვისი ყველაზე დიდი პრობლემა. Мотивациясაც ალბათ აქვს მნიშვნელობა. საბრძოლო мотиваციას ერთი მხარე საკუთარი სამშობლოსთვის იბრძვის, მეორე ნაწილში ალბათ ძალიან ცოტა სტუჯერა რისთვის იბრძვის, იმიტომ რომ ამას ადასტურებს ის ვთქვათ ვიდეო მასალაც, რომელიც ვრცელდება, რომ მათ არიციან რისთვის იბრძვიან. ხო, რა თქმა უნდა, ანუ ჩვენ მიხილეთ, რომ რუსული არმია იქ შედის ძირითადად სადაცავად, ადამიანებს კლავენ, აუპატიურებენ, ხვდათ რომ უნიტაზების მოპარვა მათი სტილი არის, რომელიც ჯერ კიდევ რა თქმა უნდა მე-20 საუკუნიდან მომდინარეობს და საქართველოსშიც ვიხილეთ მსგავსი ინციდენტი. ანუ ეს არის რეალად ჩვეულებრივი, აი ბარბაროსული თავდასხმები, სიგნიერი თავდასხმში რო წაგვიკითხავს, დაახლოებით იმას ხედავ ჩვენ. ასე ომის მოგება არ ხდება. ზოგადად ახლა ამას თავად რუსეთშიც აცნობიერებს ზოგიერთი სამხედრო კომენტატორი და მათ შორის ისეთი ადამიანი როგორც იგორ გირკინი არის, რომელიც გამოირჩევა თავისი ძალიან დიდი აგრესიულობით უკრაინასთან მიმართებით და იზებნილიც არის უკრაინაში. მაგრამ იგორ გირკინი ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ აფასებდა და ამბობდა, რომ ასე თუ გაგრძელდებოდა ომი დამთავრდებოდა რუსეთის სრული დამარცხებით. Და ამის მიზეზი მარტო ის კი არ არის, რომ უკრაინელები ძალიან ძლიერები არიან. Არამედ თავად უკრაინელმა სამხედრომ რამდენიმე კვირის წინ სიუჟეტში გასულ სიუჟეტში აღნიშნა, რომ ძალიან გავგიმართლავ, რომ ასეთ სულელ მოწინააღმდეგეს ხვდებითო. ანუ იმდენად წინ დაუხედავია მოწინააღმდეგე, იმდენად იღებდნენ ფოტოებს, სადაც თავიანთ სამხედრო ტექნიკა იყო განლაგებული. იმდენად ბევრი ასეთი შემთხვევა იყო, რომ ეს ძალიან კარგად გამოიყენეს რუსეთში. რა თქმა უნდა, ანუ მათი დაზვერვა ვიმეორებ, რომ სასურველს წარმოადგენდა და ზოგადად ტირანის მახასიათებელი ასეთია, ჯერ კიდევ ამას პლატონი გვაფრთხილებდა, ამდენად ძველი ჩვეული ჩანაწერი იყო, რომ ტირანებს სურთ ყოველთვის შექმნან იმის ილუზია, რომ ისინი ყველაფერი წესრიგშია და ისინი ყველაფერს საკონტროლებენ. თუმცა პროპაგანდისტულ არხებზე, რუსულ არხებზე
ეზე მაინც მიუხედავად იმისა რომ არ მალავენ ისინი რომ პრობლემებია და ეს პრობლემები ძალიან სერიოზულია მაინც არის ასეთი ფორმის გამონათქვამები რომ ესე იგი მუშტი უნდა მოხდეს დასავლეთს მათ არიციან ერთ-ერთი ფრაზა ციტატა მათ არიციან რომ ეს მუშტი როგორი ძლიერი იქნება ერთ-ერთ განცემაში იყო ეს კვლავ ილუზიის მატარებელია რა თქმა უნდა რუსები ყოველთვის შეიძლება რომ არ არის სხვა შანსი რომ რაიმე ფორმით მობილიზება მოახდინოს. რუსეთ შეეძლო მობილიზება და კონჩეტევა განახორციელებინა 6-ში, მაქსიმუმ 7-ში, როდესაც ჯერ კიდე ისრისებული იყო შეტევა, მაგრამ ახლა უკვე ფლანგები უკავიათ უკრაინელებს და კონჩეტევის ან გადამჭრელი კონჩეტევის ალბათობის თეორიული შანსი აღარ არსებობს და ამ ყოველდღე ჭირება რეზერვი. რუსებს ყავთ რეზერვი, განა არ ყავთ, მაგრამ ადამიანური რესურსი ძალიან დიდია. დიახ, მაგრამ ამ რეზერვს არ აქვს მოტივაცია, არ აქვს კარგი შეერაღება და რაც ყველაზე მთავარია, ლოჯისტიკური მომარაგება. ანუ საკვებზე და წყალზე მაქვს საუბარი ელემენტარულზე და თუ კი ეს ყველაფერი არ გაქვს, თავი დავანებოთ ყველანაირ მოტივაციას. Vera o țară mai pe băgătur șetevas. Garda am colaborat cu auțiul, bat mina cu niște tava disrom. Modi este cuat. Rusebi, erti ucrainelii s-au mizniz ca să nadă gură blat, dacă nemnem de ahobit, a tut met rachetas. Mașul de ucraina s-a ierat erti racheta. Anu, mat tu se salis uzar mazari tehnicul i operate să bada. Vihile damastana verom comerțiul madronem ma și asulat, da asuleps, criticul ad gadam cuat nici nu oba s-a adgarat. Practicul ad vela rusului napici de gada adgileba ucrainelii s-au ierat nobili. Anu, mat tu se rusebi zemac sau bari, mat tu se ეს პოზიციონირება რომ ისინი ყველას და ყველაფერს აკონტროლებდნენ და მათი სულისუათი წარმოდგენილი იყო, ტყუილი აღმოჩნდა. რამდენად არის იმის მოლოდინი, შეიძლება არსებობდეს რომ რუსეთმა გააქტიუროს ბირთვული თემა. Modi este cu atram. Șetevis periodici, am frontalur sirse și atomuri iar gasca mocaneba. Ar țindau hedaoba, ar rațional uria de naclebi șetevi spontania. Atomul ma boatom, bom sa cu salier, magari șema ca webe, șema ca webe li funcția. Tu chi maș ceag de moțina abdegis, ca și panica, e cneba zalien didi. Magram rode sa-ți contă șeteva ze șen, sam hădro miznisul sa pire pe camu iheno. Atomuri bombi, misie pe tură bari minimaluri, 20 km am pronze, una camu iheno minimum, tut. Am შემთხვევაში ჩვენ გვექნება თუ კი მათ ქალაქებზე გამოიყენეს ატომური აღი ამ შემთხვევაში ჩვენ გვექნება ალბათ რაღაც აპოკალიფსური სცენარი და ამისთვის თავად მოსკოვში არ არიან მზად არ არიან მზად რა შემსრულებელი ჭირდება მარტო პრეზიდენტის ბრძანება ამაზე არ არის გაზეთცემი და რუსეთში არიან მკვლელები მაგრამ არა თვით მკვლელები ამიტომ ამაზე მინდა კრემლის პოლიტიკა გავაკეთო რომ გაუსვა ხაზი რაციონალური მარცვალი რამდენად დარჩა ანუ თუ კი ჩვენ ვიტყვით იმას რომ მოსკოვი და პეტერბურგი ცხოვრობდა ომამდე ძალიან კარგად და სანქციების წორდაც იმიტომ აწუხებთ მათ რომ ამ თავიანთ კარგ ცხოვრება შეეხო, ახლა ბირთული არის გამოყენება იმაზე, რომ მეორე დღეს ბირთული ომი გახდეს ბუნებრივი მოვლენა. თავად აღმოსავლეთ ევროპაში ეს მათთვისაც წარმოუდგენელია, რადგანაც ეს ის ადამიანებია, რომელთაც ურჩევნიათ ატარებდნენ პორშეს, ვიდრე კიევზე ატომური ბომბის დაბომბვას ცდილობდნენ. სამხრეთის მიმართულებას რომ დაუბრუნდეთ და ისე საომარი მოქმედებების ზონებს, რამდენად ძლიერია რუსული წინააღმდეგობა აი სამხრეთით ხერსონის მიმართულებით? CNN-მა გავრცელა ინფორმაცია ცოტა ხნის წინ, რომ დამატებითი ძალების გადასროლა მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ბევრად ძლიერია. იმიტომ რომ ხერსონის გამაგრება რუსებმა დაიწყეს პრაქტიკულად ჯერ კიდე ივლისში და აგვისტოს ბოლოს მას დამატებითი ბატალიონის ტაქტიკური ჯგუფები გადაიყვანეს. დაახლოებით მინიმუმ ციფრს ვამბობ 30,000 სამხედროა რუსი გადასული ამ ტერიტორიაზე და მათ შორის ელიტური დანაყოფი, საჰაერო სადესანტო ძალები, რომლებსაც რა თქმა უნდა ძირთად მსუბუქად იყვნენ ისინი თავდაპირველად შეერაღებულები, მაგრამ ახლა ტექნიკური მხარდაჭერა მათ ძალიან დიდი აქვთ და პრაქტიკულად ეს ნიშნავს, რომ ხერსონისათვის ბრძოლა იქნება უფრო მძიმე, მაგრამ მეთოდური. ანუ საუბარი იმაზე არ მაქვს, რომ უკრაინელები ვერ შეძლებენ შეტევას და ვერ განახორციელებენ. აგერ და რამდენიმე საათის წინ მათ გაათავისუფლეს სანაპირო სოფელი ოლექსანდროვკა, მაგრამ აქ მთელი აზრი პოლიტიკის მდგომარეობს ის, რომ უკრაინელებისათვის ახლა ხერსონში დროშის აღმართვა არ არის მათთვის ერთადერთი მნიშვნელობის. მათთვის არის დავარი მნიშვნელობის, რომ რუსული IS დანაყოფები, რომლებიც გადასული არის მდინარე დნეპრის დასავლეთ სანაპიროზე, იქნას განადგურებული, რადგანაც ვიმეორებ. ეს ნაწილები არიან ელიტური ნაწილები რუსული და შესაბამისად მათი გადასვლა აღმოსავლეთ სანაპიროზე ერთ-ერთი ადვილი არ იქნება, რადგან ხიდები დამომბილია. ეს მინდოდა მეკითხა და ამ შემთხვევაში პირველი ეტაპისთვის ამ ხიდების განადგურება უკრაინული მხარისთვის თუ იყო
sargebliani da mungebiani, shemdgomina bidjebistvis urtulebs tu aratavad Ukrainas gadavides aghmosavlet naperze. Ukrainlebi aghmosavlet naperze am mimartulebidan ar gadavlen, es aris titkmis gamoritskhuli. Tidi albatobit es ikneba shetova Melitopolis mimartulebit, anu Zaporizhzhes rayonshi, magram tavad Khersons ro daubrundet, Khersonshi tavad rusebis ukan gadmosvlats eseti adveli ar ikneba. Mat sheleba kveitebi gadmoiqvanon, magram teknikis gadmoqvana pontonuri khidebit, anu sapkhdro khidebit, romelis permanentuad ibombeba, anu es ar ari Dnepr-ze gadasasvel mshvidobiani gadasla. Randomime trisinat suihilat kadrebri odesats erteti gadasulisats daibomba stordats es khida es khshirat khteba imitor operativuli informatsia ukrainelebs zalyan magal donezze aqt da haimarsebi zalyan zustad mushaopen kho amito ayam realobis gatvalisinebit dges rusetis sapkhadro zalebi dasavlets napiroze arin operativul alqash es operativuli alqa abishos rom mat momaragebe ar aqt aqt magram isin mati ese vkat mkhardaqer ar ari gamartuli da ras qvase mtavaria khidebis gareshe moraluri mdgomareoba samkhotrosi ari zalyan mzime itsis rom ukan aris es vkat sikvdili tsin aris sikvdili da ertadeti gadarchena aris rogorme gadalakhos mshvidobianat da dabrundes ukan rom ara rusetis saharos adesanto zalebi romelis vimeoreb elita didi albatovit rusuli es frontis chamoshlili iknebodan magram rusebi rogor chans did psonsdeben am khalakis shenarchunebaze radganats mat itsian rom psikhologirovad es ikneba matis upro mzime vidre kharkovis rayone Asi. Drum davo brundet isev kalak Iziums. Ra rogor sheileba ganvitardes moulenebi ramdeni uakhlo saatebshi sheizleba ukovelodot dadastulebas. Ano ak autsilobat novitsodes rom Iziumidan rusebi gavlen. Didi albatovit is Limanistra da shemdeg uke Rubezhnoyes mimartulebit itseven ukan. Es territoria gakhlavt Luganskis rayonshi Rubezhnoyeze mak saobari. Am mimartulebit ukrainelebi uteven Limansa da khalasopel Yampils, romelis zet gzaze mdebareobs Limanida Yampili da chven და ვთქვით რომ რუსების გაქცევა ვერ იქნება ორგანიზებული. Ანუ უკან დასახევი ტერიტორიებიც კი უკვე უკრაინელებს აქვთ დიდწილად გადაჭრილი და შესაბამისად შესაძლებელია უკან დახევა იყოს, მაგრამ ეს უკან დახევა იქნება ქაოსური და ინფორმაციას ასეთია, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ რომ ბატალიონებად კი არ ეხევენ ისინი უკან. ასეულებად და ზოგ შემთხვევაში ოცეულებად ეხევენ უკან. ანუ გამოდიოდნენ ზოგიერთი მანქანა სადღაც აღმოჩნდება, ზოგიერთი ტანკი სადღაც აღმოჩნდება, თვითონაც ვეღარ ხვდებიან და ეს პანიკა მოსალოდნელი იყო, იმიტომ რომ როდესაც ფრონტის ხაზი და წინააღმდეგობის საფორტიფიკაციო გაებობები მხოლოდ ერთ ზოლად იყო გავლებული, რეალურად არ არსებობს აი კონკრეტული ადგილი რომ თქვა რომ მოდი აი აქ შევიკრიბოთ და აქამდე დავიხიოთ უკან. ანუ ახლა არის მხოლოდ და მხოლოდ უკან დახევა იმ დიდ ქალაქებამდე, რომელსაც აკონტროლებს რუსეთის არმია. აი ყოველი ასეთი მსხვილი ქალაქის დაკარგვა, რა თქმა უნდა, მთლიან ბრძოლის მოტივაციაზეც იქონიებს. ავტომატურად დიდი ქალაქის დაკარგვა ნიშნავს რომ რუს სამხედროს უწევს დაიხიოს უკან შემდგომ დიდ ქალაქამდე. ანუ მეორე სოფლებში გამაგრება შეუძლებელია. ეს გამორიცხულია და ამიტომ ჩვენ ვიცით რომ ეს დიდი ქალაქები არის ძალიან ცოტა ამ რაიონში, უკვე ხარკოვის რაიონზე მაქვს საუბარი, ასე რომ უკრაინელებმა მდინარე ოსკოლზე მოახერხეს გასვლა უკვე რამდენიმე მიმართულებით და ისინი თავად შეესდებიან რომ აქ შექმნან მნიშვნელოვანი საფორტიფიკაციო ნაგებობები, ხოლო ფლანგებიდან, რომელიც ერთის მხრივ რუსეთის საზღვარზე გადის, ხოლო მეორეს მიმართულებიდან უშუალოდ ლუგანსკის რაიონს ესაზღვრება, იქ აწარმოონ სადამშელო საოპერაციო შეტევები და აღმოაჩინონ სუსტი წერტილები. თუ კი რუსების წინააღმდეგობა აქაც სუსტი იქნება, შესაძლებელია შეტევა კიდევ უფრო სიღრმეში ვიპოვოთ. ვიხილოთ უბრალოდ აქ ერთი პრობლემაც აქვს უკრაინელებს, ასე მინდა აღვნიშნო, ორი პრობლემა აქვთ. პირველი, ლოჯისტიკა ეწევა თუ არა მათ. ანუ იმიდან ძალიან სწრაფად ისინი, მაგრამ ხო მომარაგება საკვები მათაც ჭირდებათ, ეს არის რეალური პრობლემა. და მეორე, რუსი ტყვეების რაოდენობა ძალიან დიდია. ტყვეების რაოდენობა აღწევს ზოგიერთი მონაცემით 1200 სამხედროზე, რაც შეტევით მობილურ ჯუფებზე მაქვს საუბარი, ძალიან უჭირთ მათი ეს თქვათ შენარჩუნება და შემდეგ გადაბარება სპეციალურ ნაწილებზე. ამიტომ პოლიციას არის ჩართული უკრაინული უკრაინული პოლიცია მიდის და აკავებს სამხედროებს და მიყავს. ანუ ეს წააგავს სიტუაციას, როდესაც რომელიც რაღაცა მე-19 საუკუნეში იყო ხუმრობა, რომ და მე-20 საუკუნეში რომ თუკი ბრიტანეთი გერმანიაში ჯარს გადასხამდა, ბრიტანეთი გერმანული პოლიცია დააკავებდა მათ. ანუ დაახლოებით ასეთ რამეს წააგავს ეს ყველაფერი და თუმცა ალბათ ეს ტყვეებიც საჭიროა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არიან მსხვილები, დიახ, აბსოლუტურად. ალბათ სავარაუდოდ რაც ახლა ჩვენ ვიხილავთ მომდენო საათებში არის ის, რომ რუსები შეეცდებიან იპოვონ წერტილი, სადაც ისინი გადასხამენ დიდი რაოდენობით რეზერვისტებს, რომ ძალით, ანუ რაოდენობრივი ცოცხალი ძალით მაინც გააჩერონ ეს შეტევა. იმედი ვიქონიოთ, რომ ამ წერტილს ვერ მოძებნიან. ბოლო ერთი კვირა განსაკუთრებული წარმატებები თვალსაჩინო ხდება, ასე თქვათ, უკრაინულ მხარეს. ზოგადად რო შევაფასოთ, რა სტრატეგიით მოქმედებს
როგორი სტრატეგიით მოქმედებს უკრაინული არმია. Ეხლა ამაზე აუცილებლად პასუხი ის უნდა დავიწყოთ, რომ როდესაც რუსებმა სცადეს მდინარე ჩრდილოეთის დონეცის გადმოლახვა დასავლეთ სანაპიროზე, მათ არ იცოდნენ, სად იყო ზუსტი წერტილი უკრაინელების, ამიტომ ბილოჰორიუკასთან მათ გადმოსხმას სცადეს და განადგურდნენ. ამიტომ მოყოლებული სამი თვე არავინ არ ელოდა, რომ უკრაინელები გადალახავდნენ ჩრდილოეთის დონეცს, მაგრამ მათ იპოვეს ყველაზე ზუსტი წერტილი, სად იყო რუსების და სწორედ იმ მიმართულები გადალახეს ჩრდილოეთის დონეცი და როდესაც სოფელი ოზერნე დაიკავეს და მიხვდნენ, რომ წინააღმდეგ გობა იქ მინიმალური იყო. ნიშნავდა რომ ხარკოვის რაიონი იყო მოსიშრებული და ამიტომ უკრაინელებმა მაქსიმალური დაწოლითა და გამჭოლი შეტევით მათ მიიტანეს ერთგვარი ბლიცკრიგის ნიშნები იყო ელუსებური დარტყმის და სიღრმეში გაჭრეს და მიუყვებოდნენ არა დიდ დასახლებებს, არამედ დიდ დასახლებებს გვერდს უვლიდნენ, გზას მიუყვებოდნენ ისინი კუპიანსკისაგან და ყველა სხვა ზურგში მოქცეული დიდი დასახლება პანიკაში ვარდებოდა იმ თვალსაზრისით რომ მათ წინაც და უკანაც უკვე უკრაინელები იდგნენ, ამიტომ სტაბად იხედნენ იქიდან. წაგავს ბლიცკრიგის ტაქტიკას ძალიან. შესაბამისად ახლა უკრაინელთა ტაქტიკა რა არის? უკრაინელთა ტაქტიკა არის ყველა მნიშვნელოვანი მომარაგების გზის გადაჭრა მტრის ზურგში და მტრის ზურგისათვის ისეთი დეფიციტის შექმნა, რომელიც აიძულებს მათ ახლა იფიქრონ მათაც პანიკურ უკან დახევას. თუმცა სამხრეთი როგორც ჩანს უფრო კარგად გამაკეთებულია. რუსებისთვის არის უფრო მეტი ფსონი დადებული სამხრეთში და ამასთანავე ამასაც აღნიშნავ, რომ სამხრეთში ალბათობა იმისა, რომ ურბანული დიდი ქალაქის ურბანული ბრძოლა იყოს უფრო მეტი არის ვიდრე ამ მიმართულებით, რადგანაც ხარკოვის მიმართულებით ესეთი დიდი დასახლება როგორც უშუალოდ ხერსონია ნაკლებად არსებობს, მაგრამ არ დაგაუწყდეს. ბრიტანელები წვრთნიან უკრაინელებს სწორედ ურბანული ბრძოლებისათვის. შესაბამისად მათ კარგად იციან თუ როგორ უნდა ებრძოლონ ტერს დიდ საქალაქო დასახლებას. Da, bolo shekitvat susis uprosis angarishtan dakavshirebit minda kitvot ramdenat adekvatori aktsentebi gaket da im gamotsvebebis pirobebshi rats sakartvelos usaptqvebis kutqit udgas. Motiase shevapasot rusebi qovltvis tsdloben gamoiqenon sakutari mokhalakheebi rogorts ertgvari shetevis mizezat. შესაბამისად ნებისმიერი აქ არ არის საუბარი იმაზე რომ ვიღაცები რა თქმა უნდა ტურისტებად იქნებიან შემოსული, შესაძლებელია მათი დიდი რაოდენობა ტურისტი იყოს, მაგრამ აქ არის სიფრთხილეზე და წინდახედულობაზე საუბარი, იმიტომ რომ ხედ დაინახეთ თქვენ გრიგოლ ლილუაშვილის განცხადებებში ეს წინდახედულობა. Vera, სამცხოვრდ ვერა, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში თავად ევროპელი ისეთი სახელმწიფოები, ევროპული ისეთი სახელმწიფოები ხვდებიან ამ საფრთხის შესახებ, როგორიც არის ბალტიისპირა სამი სახელმწიფო, რომელიც ნატოშია და საქართველოს ნატოში არ იმყოფება და საკმაოდ მოშიშვლებული აქვს მას ეს თქვა ეს ყველაფერი და თავისუფლად შემოდინება იმ მოხალხეების, რომლებსაც შესაძლებელი არც არაფერი ქონდეთ საქართველოს საწინააღმდეგო პირდაპირ დაშვებას ვაკეთებ, მაგრამ მათ სახელმწიფო ლიდერს შესაძლებელია ქონდეს და აქვს სურვილი გამოიყენოს საკუთარი მოხალხეები ნებისმიერი სამხედრო აგრესიის ამოსაცხებად, ეს ყველაფერი ნიშნავს, რომ საქართველოს აქვს პრომეთი ესე ვთქვათ, მოლოდინი პოზიტიური შედეგებისა და არა იმ რეალობის გათვალისწინებისა, რაც ხშირ შემთხვევაში შესაძლებელია კარგად ქონდათ გააზრებული ბალტიისპირა სამსახელმწიფოში.